ირაკლი ღარიბაშვილი. წელს პირველ კვარტალში ინფრასტრუქტურის სამინისტროს ბიუჯეტის ათვისება 107%-ია. ეს რეკორდული მაჩვენებელია. ფაქტმეტრის დასკვნით ირაკლი ღარიბაშვილის ეს განცხადება არის სიმართლე. 2015 წლის პირველ კვარტალში რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ბიუჯეტის გეგმა 154 მილიონ 13 ათასი ლარი იყო. შესრულების მაჩვენებელმა კი 154 მილიონ 462 ათასი ლარი შეადგინა. შესაბამისად, სამინისტრომ პირველ კვარტალში ბიუჯეტი 107%-ით შეასრულა. იმისათვის, რომ გაგვერკვია თუ რამდენად არის ეს მაჩვენებელი რეკორდული, 2009-2014 წლების ანალოგიური მონაცემები გავაანალიზეთ. როგორც ხედავთ, ინფრასტრუქტურის სამინისტრომ 2015 წლის პირველ კვარტალში, წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით, მართლაც ყველაზე მეტი თანხა აითვისა. თუმცა ეს მონაცემები მხოლოდ 0.1%-ით აღემატება 2011 წლის პირველი კვარტლის ანალოგიურ მაჩვენებლებს. მეტი თვალსაჩინოებისათვის საინტერესოა ბიუჯეტის ათვისების წლიური მაჩვენებლებიც. 2012 და 2013 წლებში ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ბიუჯეტი ვერ აითვისა. ეს პრობლემა 2014 წელს გამოსწორდა და სამინისტრომ ბიუჯეტი 97%-ით შეასრულა. ინფრასტრუქტურის სამინისტროს 2015 წლის პირველი კვარტლისა და გასული წლის ბიუჯეტის შესრულების მაჩვენებლებზე პრემიერ-მინისტრმა ყურადღება დავით შავლიაშვილის თანამდებობიდან გადადგომის შემდეგაც გაამახვილა და ყოფილი მინისტრი გაწეული სამსახურისთვის შეაქო. როგორც ვნახეთ, 2015 წლის პირველ კვარტალში რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ბიუჯეტი გადაჭარბებით 107.2%-ით შესრულდა. ბიუჯეტის მსგავსი ათვისების მაჩვენებელი გასული წლის ანალოგიურ პერიოდებში მართლაც არ დაფიქსირებულა.